დილამშვიდობის საქართველო დღეს 24 სექტემბერია უყურებ კურიერს 8 საათზე. პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში გრძელდება. ირაკლი კობახიძე გაეროს გენერალური ასამბლეის 79 სესიაზე გენერალურ დებატებზე მსოფლიო ლიდერებს 25 სექტემბერს მიმართავს. საქართველოს მთავრობის მეთაურმა უკვე მიიღო მონაწილეობა მომავლის სამიტში, რომელიც გერმანიის კანცლერისა და ნამიბიის პრეზიდენტის ორგანიზებით გაიმართა. ირაკლი კობახიძე ასევე დაესწრება ოფიციალურ მიღებას, რომელიც შტატების პრეზიდენტისა და მისი მეუღლის სახელით გენერალური ასამბლეის მონაწილე დელეგაციათა მეთაურების პატივსაცემად გაიმართება. ვიზიტის პირველი დღე პრემიერ-მინისტრმა მედიასთან შეაჯამა, სადაც აღნიშნა, რომ მისი მხრიდან ყურადღება გამახვილდება ეროვნულ პრიორიტეტებზე. ნება ყველა თემაზე, რომელიც უკავშირდება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, ეროვნულ პრიორიტეტებს, ყველა თემას შევეხებით, რა თქმა უნდა, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ მდგომარეობასთან, მის განვითარებასთან, ამისთვის იქნება ეს პლატფორმა გამოყენებული. საქართველოს მთავრობის მეთაურმა უკვე გამართა შეხვედრა გაეროს გენერალურ მდივანთან ანტონიო გუტერეშთან. პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ნიუ-იორკში ქართული დელეგაციის ვიზიტი შეაფასა გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში საქართველოს მუდმივმა წარმომადგენელმა დავით ბაქრაძემ. აღნიშნა, რომ საქართველო წარდგა მსოფლიო ლიდერების წინაშე, სადაც კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველო მდგრადი განვითარების მიზნების შესრულების ერთ-ერთი ლიდერია. საქართველო, რომელიც ერთ-ერთი ლიდერია მდგრადი განვითარების მიზნების შესრულების გრაფიკის მიხედვით, წარსდგა მსოფლიო ლიდერების წინაშე, პირველ რიგში საკუთარი გამოცდილებით, მაგრამ ასევე იმ გამოწვევებთან დაკავშირებით არსებული სამთავრობო პოლიტიკით, რომელიც მნიშვნელოვანია სწორედ მიზნების მისაღწევად. ასევე გაიმართა შეხვედრა გაეროს გენერალურ მდივანთან. ტრადიციულად გენერალურმა მდივანმა აღნიშნა მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. პრემიერ-მინისტრის ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს და მომავლის სამიზე გამოსვლას ეხმიანებიან მმართველ გუნდში. უმრავლესობაში განმარტავენ, რომ ირაკლი კობახიძემ გამოსვლისას ნდობის აღდგენისა და შენარჩუნების მნიშვნელობაზე გააკეთა აქცენტი, რადგან მსოფლიოში არსებული განსაცდელი არის რეალური და ამ განსაცდელს ომის ხარცეცხლი ქვია. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ვიზიტს საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. თავად სიტყვა ირაკლი კობახიძის მიერ, ჩვენი პრემიერ-მინისტრის მიერ, ეს არის ნდობის აღდგენის, ნდობის შენარჩუნების, მისი სტაბილურობის აუცილებლობა. წინააღმდეგ შემთხვევაში სავალალო შედეგები შეიძლება მივიღოთ არამარტო საქართველოში, არამედ ზოგადად მსოფლიოში. გენერალურ დებატებზე კიდე იქნება ამ თემაზე საუბარი, იქნება ორმხრივი შეხვედრებიც, იქნება გარკვეულ ფორმატებში შეხვედრები, ასრთა გაცვლა, გამოცვლა. ფორმალურად თუ არაფორმალურად, ეს არის საქართველოსთვის საგანგებოდ მნიშვნელოვანი. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია დღეს მმართველი გუნდისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდება. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ევროკავშირის ოპოზიციონირება საქართველოში დაგეგმილ არჩევნებთან დაკავშირებით დემოკრატიულია. მმართველი გუნდის წარმომადგენლები კი შეხვედრაზე ყურადღებას გაამახვილებენ წინასაარჩევნო პროცესზე და იმ დარღვევებზე, რაც ამ მიმართულებით არსებობს. ევროკავშირი, რომელიც მხარს უჭერს დემოკრატიულ და სამართლიან არჩევნებს, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართველი ხალხის არჩევანი დაიცვას დემოკრატიის ამ გამოხატულებით. ვაპირებ, რა თქმა უნდა, საუბარს იმ წინასაარჩევნო რთულ მდგომარეობაზე, იმ დაშინებასა და ძალადობის კამპანიაზე, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს, და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს ერთად იმისთვის, რომ ქართველი ხალხის ნება დავიცვათ და ამ არჩევნების მეშვეობით საქართველო დააბრუნოთ დასავლურ ორბიტას. გავამახვილებთ ყურადღებას იმ წინასაარჩევნო პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს საქართველოში და ჩვენს ქვეყანაში. აუცილებლად მიეწოდება მათ, არამარტო მათ, ასევე ყველა მისიას, როგორც აღნიშნეთ, ის ყველა დარღვევა, ის ყველა დესტრუქცია, ის ყველა მოვლენა, რომელსაც ვხედავთ ჩვენ აი ამ დესტრუქციული ნაცმოძრაობის მხრიდან და კარგად გვახსოვს ის ბულინგის ენა, ის შეურაცხყოფა, რაც არის ამ ლიბერალური ფაშიზმის ქოლგის ქვეშ გაერთიანებული. სალმე ზურაბიშვილის მიერ გამართულ ბრიფინგს ეხმიანებიან მმართველ გუნდში. უმრავლესობაში პრეზიდენტის საუბარს უშინაარსოს უწოდებენ და ამბობენ, რომ ზურაბიშვილი პარტიების გადაჯგუფებითაა დაკავებული და ის კონსტიტუციურ მოვალეობას არ ასრულებს. უფრო კონკრეტულად კი მმართველი გუნდი ზურაბიშვილს ახსენებს, რომ ის ხელს არ აწერს ამნისტიის შესახებ კანონს, რომლის დალაში შესვლასაც ათასობით ადამიანი ელოდება.
თავისი კონსტიტუციური დანიშნულება და დატვირთვა და დაკავებული არის პარტიული გადაჯგუფებებით და დაჯგუფებებით ოპოზიციის ხელშეწყობით. ამის პარალელურად, რაც მისი კონსტიტუციური უფლება მოვალეობა არის, რომ მოაწეროს კანონებს ხელი, ამ შემთხვევაში ამნისტიის კანონზე გვაქვს საუბარი, რომელიც ერთი კვირა არის უკვე, შეიძლება ცოტა უფრო მეტიც მასთანდევს ხელმოსაწერად და უამრავი ადამიანი, რამდენიმე ათასი ადამიანი და მათ შორის მათი ოჯახის წევრები ელოდება ამ კანონის ძალაში შესვლას, ანუ ამ მოვალეობას არასრულებს, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი სრულებით გასული არის კონსტიტუციური ფარგლებიდან. ინციდენტი გურჯაანში პარტია ახალის წევრს გიორგი ღუნიაშვილს, რომელიც კახეთის რეგიონში გუბერნატორი იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში, ადგილობრივებმა სოფელი ნანიანი დაატოვებინეს. ღუნიაშვილისა და მისი თანხლები პირების გამოჩენისთანავე სოფელში უკმაყოფილება გამოთქვეს და ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. იყო სიტყვიანი შეურაცხყოფაც. უარესად დაგელეცება, ჩამოდი შენ. მათ შეაწყვეტინეს წინა საარჩევნოებს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ღუნიაშვილს და მას თავლებს პიეცმა. ზოგადად გამქვარი ინფორმაცია. არა, პირველად მესმის ეხლა თქვენგან და გავერკვევი. ქართული ოცნების ეხლა ზონდერბრიგადები რასაც რა უნდა აკეთებდნენ და ბევრი ესეთი შემთხვევა თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ამას არ ვპასუხობ და ჩვენ არ ვაპირებთ წუწუნს. ჩვენ ვაპირებთ ზონდერების მოგერიებას და ხმების დაცვას. ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ, რაც არ უნდა აკეთოს ქართულმა ოცნებამ. ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში აქტიურად მიმდინარეობს შეხვედრები დედაქალაქში. ამჯერად მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა მთაწმინდის რაიონში ამაღლების ქუჩის მოსახლეობას მოუსმინეს. გარდა ადგილობრივების საჭიროებებისა, შეხვედრაზე საუბარი შეეხო არჩევნებისა და ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნების მნიშვნელობას. სოლოაქში შეხვდით მოსახლეობას, იყო ძალიან პოზიტიური და კარგი შეხვედრა, რა თქმა უნდა, გავიცანეთ მათ საჭიროებებს, ბევრი ვისაუბრეთ მიმდინარე პოლიტიკასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ ამ უბანში, ისტორიულ უბანში გასაკეთებელი ინფრასტრუქტურული პროექტები ბევრია, ჩვენ გავცვალეთ ინფორმაციები და ურთიერთთანამშრომლობით ვფიქრობ, რომ კიდევ ბევრ სასიკეთო საქმეს გავაკეთებთ. მართველი ძალის პოზიცია იქნება საკმაოდ მკაფიოდ გაჟღერებული ქვეყანაში მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ზონა შენარჩუნდეს მშვიდობა, კეთილდღეობა, ეკონომიკური წინსვლა. დარწმუნებული ვარ, 26 ოქტომბერს ყველანი ჩვენი მხარდამჭერები მივლენ არჩევნებზე და დააფიქსირებენ თავად პოზიციას ქვეყნის მომავალი 4 წლის განვითარებასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების ზუგდიდის დელეგატობის კანდიდატი მოსახლეობასთან აქტიურ შეხვედრებს განაგრძობს. დავით კოდუა კარდაკარის პრინციპით უკვე ესტუმრა 21 სოფელს. ამჯერად კი მმართველი გუნდის წარმომადგენელი ანაკლის, განხურის და ერგეტის მოსახლეობის საჭიროებებს გაეცნო. თაკოდუას ვიცნობთ, რა თქმა უნდა, გაგვიგია, ვიცი რომ ჩვენი მეზობელი საფრის მკვიდრია და რა თქმა უნდა მხარს დაუჭერთ აუცილებლად. ქართული ოცნების მომხრეები ვართ, მე თვითონ აფხაზეთიდან ვარ და ვიცი რას ნიშნავს ომის სიმწარე, ვიცი მისი შედეგებიც რას ნიშნავს და ამიტომ ყველანაირად მხარს დაუჭერთ. დავიწყეთ მასიურად მოსახლეობასთან დიდი შეკრებების მოწყობა და შეხვედრა. კონკრეტულად ჩვენ მოსახლეობას ვსაუბრებით კონკრეტულ პრობლემებზე, იმ დიდ შესაძლებლობებზე, რაც გაგვაჩნია, რომ მათ მომავალი 4 წლის განმავლობაში ჩვენ განუხორციელოთ და მაქსიმალურად ვესწრებით, რომ ჩვენი საარჩევნო კამპანია იყოს მშვიდი, ინფორმაციული და მოსახლეობისთვის საჭიროებებზე მორგებული. სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება რუსთავში, უკვე სრულდება ტაშკენტის ქუჩის მოწყობა. პროექტის ფარგლებში განახლდა 570 მეტრი სიგრძის საგზაო მონაკვეთი. აქტიურად მიმდინარეობს ასფალტის საფარის მეორე ფენის დაგება. მოეწყო ახალი ტროტუარები, საპარკინგი ადგილები, ახალი სანიახურე ქსელი, გარეგანათება და სარწყავი სისტემა. რუსთავში სხვადასხვა საგზაო სამუშაოები პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს 8 ლოკაციაზე, 29 ლოკაციაზე კი უკვე დასრულებულია.
Проектმა მოგცა შესაძლებლობა, რომ ახალი მწვანე არეალები მოგვეწყო, დაემატა განათების სისტემა, მოეწყო სარწყავი სისტემები და ასევე გაფართოვდა საავტომობილო ნაწილი, რაც მუდმივად პრობლემა იყო აქ მაცხოვრებლებისთვის. რუსთავში დაახლოებით 40 სხვადასხვა ლოკაციაზე განხორციელდა საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტები, საფარსკოეში გამოიცვალა აბსოლუტურად ფუნდამენტურად ყველა კომუნიკაცია. მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ იმას, რომ არა მხოლოდ არსებული გზების რეაბილიტაცია მიმდინარეობს, არამედ მოეწყო ასევე რამოდენიმე ისეთი სრულიად ახალი აქამდე არარსებული საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც ამ მსხვილ მიკრორაიონებს ერთმანეთთან აკავშირებს. წინა საარჩევნოდ ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება საქართველოს მასშტაბით. კეთილდღეობით, მშვიდობითა და ღირსების დაცვით ევროპისკენ, ამ სლოგანით მორიგი ღონისძიება ქუთაისში მოეწყო. მსმენლის წინაშე თეატრალური კვარტეტი, ღამის შოუს ბენდი, გია ნიკოლაძე, თიკა მახალდიანი და სალომე ბაკურაძე წარსქმნენ. განწყობა ჩემს ქალაქში არის არაჩვეულებრივი, ისეთი როგორიც უნდა იყოს, ძალიან ქართული და ყველა დაგხვდებით აქაც იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანას ჭირდება მშვიდობა, იმიტომ რომ აი ეს ისტორიული ძეგლები, რომელიც ამ ქალაქშია და არა მხოლოდ ამ ქალაქში, მშვიდობის პირობებში მათ დაცვა შესაძლებელია, მათი მოვლა შესაძლებელია ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი შვილებისთვის. შვიდობით, ღირსებით ევროპის გასავარია შვიდობა პირველ რიგში. ეს არის ზავნელი და კიდე ქუთაისში დიდი სიყვარული. ჩემი ზავნელი იქნება ესეთი. ნეტავ როდის, ნეტავ ვისი, სულ თქვა სიცნობს ქუთაისში. განწყობა გადასარევი, გამარჯვების განწყობა და ხალხს უნდა შვიდობა, ხალხს უნდა განვითარება, ხალხს უნდა ბედნიერება და არ უნდა მოვაკლო და არც ვაკლებს. ამიტომაც 26 ოქტომბერს ყველა ვიცით რაც უნდა უნდა. ჩვენ გვინდა მშვიდობა საქართველოში და ერთადერთი ჩვენი დევიზია მშვიდობიანი საქართველო, ქრისტიანული საქართველო და ღირსებით ევროპისკენ. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება გაიმართა ფოთში. შეკრებილმა მოსახლეობამ და ხელოვანებმა მმართველ პარტიას მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადეს. ღონისძიებაში ჯგუფი ბანი, ნუცა ბუზალძე, ზუკა ხუციშვილი და შოთიკო ტატიშვილი მონაწილეობდნენ. და ამ პოლიტიკური ძალის და ამიტომაც ვარ დღეს ამ ხარდამჭერ კონცერტზე მოსული. მე მინდა როგორც ერთ მოქალაქეს მშვიდობა და მშვიდობის სხვა ევროპისკენ. სწორედ დარწმუნებული ვარ ეს მოსახლეობას დღეს, ამიტომ არის რომ ამ ღირებულებებს უჭერენ ხარს და უსურებ საქართველოს გამარჯვებას. მადლობა ფოთის მერს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც თვლი მიუძღვის დევანდელი ხის გამამაზებისთვის და რა ვიცი, ჩემთვის მოქმედი პარტია იცავს ყველა იმ ღირებულებას და ფასეულობას, რომელიც ღირებულებასაც ქართული დავით ქართველი ადამიანი უნდა ატარებდეს. ნებისმიერ რეგიონში სადაც ჩავდივართ, ყველაზე ძალიან მიხარია, რომ ამდენი ახალგაზრდა არის ყოველთვის რა. ხარდაჭერ ღონისძიებებზე მოდიან, ბევრს ცეკოვენ, ბევრს ღერიან ჩვენთან ერთად და რაც ყველაზე მთავარია, ამაჭირდება ზუსტად ის შვიდობა, ის კეთილდღეობა და ისეთ სიყვარული, რაც დღეს აქ არის. საუდის არაბეთი ეროვნულ დღეს წელს 94-ე დაღნიშნავს. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოში საუდის არაბეთის საელჩოს ორგანიზებით მიღება გაიმართა. მოეწყო გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო საუდის არაბეთის სხვადასხვა პროექტი და კულტურული ელემენტი. საქართველოში საუდის არაბეთის საელჩო 2018 წელს გაიხსნა და ეროვნულ დღესასწაულთან დაკავშირებულ მიღებას ყოველ წელს მართავს. არის საუდის არაბეთის ეროვნული დღესასწაული, ქვეყნის გაერთიანების და ჩამოყალიბების დღე და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენ საუდელ მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად ყველა დღეს ერთად აღვნიშნავთ. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ძალიან ინტენსიური და ძალიან მეგობრული პარტნიორული ურთიერთობები გვაქვს. ვაღმავებთ ამ ურთიერთობებს, იცით რომ მაღალდონის ვიზიტები გაიცვალა, ძალიან კაი ურთიერთობა აქვს ორივე მხრიდან პარლამენტებს, სამეულის მეგობრობის ჯგუფებია ჩამოყალიბებული. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაესმოთ ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gm განახლება.